და 18 ხარჩი კვადრატი. კომისიის 18 ხარჩი თავაში. რომელია კომისიის წევრი ერთი მათგანი? მე არ მჯერა ეს ინფორმაცია არასწორია. ვერ დაგეთანხმები, ვერ არცა შემთხვევაში რომ ახლა ამ შენობაში რომელიმე კომისიის წევრი, თუ მე თქვენ გვარს მეთქვით, ნანათოფურია არავით არის საარჩევნო კომისიის წევრი არ არის, ნანათოფურიასთან ერთად მე უმუშავებ, ეს არის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი. ნანათოფურია ხდება კომისიის წევრებს, აბსოლუტური სიცრუეა. არავი კომისიის წევრი არ ყოფილა, მე არ მინახე, ახლა ვინახე, მე არ მინახე.